გამარჯობა, მოგწანდით. Ეს არის საოჯახო ტიპის სახლი. Მე ვარ ამ სახლის მენეჯერი ნატო ვახტანგაძე. ორგანიზაცია ხელი ხელს 2011 წელს დაარსდა. ბათუმში ეს რიგით პირველი სახლია. საოჯახო ტიპის სახლებში შეზღუდული შესაძლებლობისა და ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე პირები მსხვილი ინსტიტუციებიდან გადმოდიან. Ასეთი შეიძლება იყოს დიდი ზომის საერთო საცხოვრებელი, ეგრეთ წოდებული პანსიონი, ფსიქიატრიული კლინიკა თუ სხვა. Ამჟამად ბათუმის საოჯახო ტიპის სახლში 4 ბინადარია: მარიამი, რუსუდანი, თინიკო და ლაშა. Აქ ცხოვრების დადებითი ეფექტი მრავალია. Არ აქვთ დაწერილი წესები თუ როდის უნდა ადგნენ, როდის უნდა იყვებონ, როდის უნდა დალიონ წამალი. წამალი რა თქმა უნდა აქვთ დანიშნულების მიხედვით, მაგრამ რაც შეეხება დანარჩენს, ისინი აკეთებენ იმას, რაც მათ სურთ, რა თქმა უნდა ასისტენტის თანდასწრებით. პირველი ეტაპისთვის ნამდვილად უჭირდათ კომუნიკაცია და თვითონ ასისტენტებთანაც შეგუება, მაგრამ ძალიან მალე, როდესაც მიხვდნენ, რომ ეს არის მათი სახლი და აქ ყველაფერი ნორმის ფარგლებში დასაშვებია და არის ეს ერთი დიდი ოჯახი, დღეს ჩვენ უკვე მივახციეთ იმას, რომ ისინი ერთმანეთს ძალიან გვერდით უდგათ. ამ გუნდის წევრობა არის ძალიან დიდი პრიორიტეტი. ეს არის ადამიანები, რომლებიც ღებულობენ ჩვენგან ძალიან დიდ სიყვარულს და ისინიც აბსოლუტურად უკან ამას გვიბრუნებენ. ბათუმის საოჯახო ტიპის სახლის მაცხოვრებლებზე უშუალო ზრუნვა ასისტენტების პასუხისმგებლობაა. ერთ-ერთი მათგანი კი მარინა აბუსერიძეა. ნახევარწლიანი გამოცდილების საფუძველზე ამაყობს მიღწეული შედეგით და შრომის ხელშესახებ პროგრესსაც ხედავს. სახლის მაცხოვრებლები დღითიდღე ივითარებენ ყოველდღიურ უნარებს და სულ უფრო მეტად დამოუკიდებლები ხდებიან. Მაისის 28-ში რომ გაიხსნა, დღემდე მუშაობთ. ჩვენ ახლა ამჟამად ვართ 5 ასისტენტი. ჩვენი მოვალეობაა შევასწავლოთ ყველაფერი აბსოლუტურად დაწყებული საჭმლის მომზადებიდან მოწესრიგება თავისი თავის. პირველად ყველანი იყვნენ სხვანაირები აქ რო ჩამოვიდნენ. საადილს საუზმეს იმზადებენ, ალაგებენ, მაღაზიაში დადიან, ვაჭრობენ რაც მათ უნდათ სურვილისამებრ და მივახციეთ ძალიან ბევრ ამას მივახციეთ. ურთიერთობას ერთმანეთის მიმართ, რომ ისინი ადრე უცხოები იყვნენ და ეხლა ისინი არიან ერთი ოჯახის წევრები. 20 წლის მარიამ ოსიაშვილი მარტყოფიდან გადმოვიდა ბათუმის საოჯახო ტიპის სახლში საცხოვრებლად. ბათუმში ყოფნა მოსწონს. როგორც თავად გვიყვება, აქ თავისუფლად გრძნობს თავს და სხვადასხვა ხელსაქმითაცაა დაკავებული. მალე კი პროფესიული განათლების მიღების გზაზე დადგომასაც აპირებს. მისი სამომავლო ინტერესები კულინარიული უნარების განვითარებას უკავშირდება. ჩემი ერთი დღე მეგობრებთან გავდივარ, წეღა როგორც გითხარით, მეგობარი მყავს და იმასთან მივდივარ ხოლმე და იქ ვლაპარაკობთ. ყავას მასმევს და ვერთობით ერთად. სწავლით ჯერ არა, ეხლა უნდა დავიწყო სწავლა. კოლეჯი არის, სადაც საჭველების გაკეთება და ეგეთი რაღაც უნდა ვისწავლო. ამ სივრცეში ეს აქაც მეგობრები მყავს, მას ასისტენტები, ჩვენი მენეჯერი. კიდე ეზოში გავდივარ, მეგობრებთან ვერთობი ეზოში. ხატავ კიდევაც, ვღერი ვართ ერთად. რუსუდან ბაბუნაშვილია ჩვენი რეპორტაჟის მომდევნო გმირი. ქუთაისის ფსიქიატრიულ კლინიკაში გატარებულ პერიოდს ნეგატიურად იგონებს. რეჟიმი, სიმკაცრე, დისციპლინა ამგვარად აღწერს განვლილ წლებს. ახლა კი ბათუმის საოჯახო ტიპის სახლში ისიც თავისუფლად გრძნობს თავს. ყავს მეგობრები, თანამოაზრეები. რუსუდანს ბათუმში გადმოსვლის შემდეგ სამსახური და საკუთარი შემოსავალიც ჰქონდა. თუმცა პანდემიური ვითარების გაუარესებამ ის სამსახურს დროებით ჩამოაშორა. ფსიქიატრიაში ძალიან ჩაკეტილი ვიყავი, რეჟიმი იყო, როცა გინდოდა დაადგომა ვერთგებოდი. თავისუფლად ვერ ვიყავი, მაგრამ დაძაბული ვიყავი, ჩაკეტილი ვიყავი და აქ თავისუფლად დავარ ძალიან. საჭმელს ვაკეთებ, ვასუფთავებ, სამზარეულოს ვალაგე, ხვეტავ, წმინდავ, დამძივარ სამხურში, ზღვაზე, სახინკლეში, მაკდონალდსის ვიყავით, ყველდა ვიყავით და ეზოშიც გავდივარ, რესტორანში მუშაობდი. ეხლა უცოდა პანდემიაა და შეწყვეტილია და იმიტომ ისვენებს. აქ მინდა, კარქეთავა, აქ ყველა სიყვარულა და ყველა მარინა, ლიანა, ნატო ძალიან მიყვარს. მაშო და რა ვიცი, მაია და ყველა ხათუნა და მარინა ძალიან დიდი მადლობელი ვარ
Marina'sı da kolas. NATO'sı, çeni menajeriz, Kadasarevi cürpası menajeri kolas. Sahlis კიდევ ერთი ბინადარი 37 წლის თინიკოა. თინიკო ბათუმის საოჯახო გარემოს თბილისიდან შემოუერთდა. სხვა მაცხოვრებლების მსგავსად, ბათუმში აქამდე გატარებული დღეები და აწმყო მხოლოდ და მხოლოდ დადებით ემოციებთანაა დაკავშირებული. კაი დაბადებზე გადამიხადეს კიდე, კაი დაბადების დღე, პომარილი მქონდა, კიდე ტოტი მქონდა ლამაზი, ტოტი მქონდა. გარეცეინ გულაბურაში სხვაზე Müzeuşi davdi vakide de, dizete bir mikvas kide. Marina, Hatuna, zan mi daron, çam ovide zma deda çe mi da, nakhoz kide. Batumis saucaxo saxşi çıxovrebis mtavari motivatsiya laşastuis megobrebis şedzena iqo. Soret mattan erta datarepsis drois udides nazils. Laşast gataceba xatua. Ak moidi imistis ro megobrebtan ertat uqesu. Da minda ro Sen megobrebi çem gvardit iqon. Da minda ro qovertis nat gvertchi daudge. Miqvars khatva, kubikebi saqova. Zalyan karagat kutsnob ak tavs. Organizatsiya kheli khels Batumshi gafartovebas da kidev ori saojaxo tipis sakhlis gakhsnas gegmavs.